ადიგენის საკრებულოს დეპუტატების მცდელობა განმეორებით იმპიჩმენტი მოეწყოთ საკრებულოს თავმჯდომარისათვის ჩავარდა. მომხრეებს ერთი ხმა დააკლდათ კენჭისყრაში მონაწილე 24 დეპუტატიდან ლობჯანიძის გადაყენებას მხარი 15-მა დაუჭირა, ვინაიდან საკრებულოში 30 დეპუტატია იმპიჩმენტისათვის მინიმუმ 16 ხმა იყო საჭირო. ბატონი ლევანი დარჩა ჯერჯერობით საკრებულოს თავმჯდომარედ. ბატონო ზაქრო, მე მინდა თქვენს გასაგონად თქვა, ეს 15 დეპუტატი მაქსიმალურად ყველა ეს გააკეთებს იმისათვის, რომ ის წარმატებები, რაც ადიგენის მუნიციპალიტეტს აქვს, ის პროექტები, რაც გვაქვს, არავითარ შემთხვევაში ხელი არ შეეშლება. ლევანი ლობჯანიძე ამბობს, რომ მეტი მხარდაჭერის იმედი ჰქონდა, თუმცა იმ ფონზე, რომ დეპუტატებზე ზეწოლა მიმდინარეობდა, ესეც კარგი შედეგია. მიუხედავად დიდი ზეწოლებისა, ნამდვილად ჰქონდა მოლოდინი, რომ სინდისი გაიღვიძებდა ჩემ მეგობრებში და გაუძლებდნენ ამ ზეწოლას და დაშინებას და ასეც მოხდა. უფრო უკეთეს შედეგს ველოდი, ნამდვილად ველოდი, მაგრამ ესეც არ არის ცუდი, რა თქმა უნდა. Ну, შემიძლია თქვა, რომ შედეგი საკმაოდ არაპროგნოზირებადი არის და მოვლენებიც არაპროგნოზირებადი არის, რაც შეიძლება ადიგენში მიმდინარეობდეს. ასე რომ ზუსტი პროგნოზი რა შეიძლება მოხდარიყო, ასე რომ თქვა, ჩვენთვის ცოტართული ასახსენებელია. საკრებულოს ხდომას თბილისიდან ქართული ოცნების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, თუმცა ადიგენში ყოფნის მიზეზები არ დაუკონკრეტებიათ. Ну, ახლა ეს დაწვრილები და ის ვერ მოახსენებ რა. ეს ახალი დარგიზები და მე მგონი ყველაფერი, რაც იყო ხარვეზე და გამოსერდება ყველაფერი. ეს ლობჯანიძის იმპიჩმენტის მეორე მცდელობა იყო, პირველად იგი 2015 წლის 4 მარტს გადააყენეს. ლობჯანიძემ გადაყენება უკანონოდ მიიჩნია, სასამართლოს გზით იბრძოლა და სამივე ინსტანცია მოიგო. შედეგად იგი პოზიციაზე ერთი კვირის წინ დაბრუნდა. იურისტების განმარტებით, რადგან თვითმართველობის არჩევნებამდე ერთ წელზე ნაკლები რჩება, დეპუტატებს ლობჯანიძისათვის იმპიჩმენტის განმეორებით მოწყობა აღარ შეუძლიათ.